დაღუპული წყალბურთელი ზუკა სახელაშვილის ტურნირი ლაგუნა ვერეზე ასპარეზობაში საქართველოს გარდა სხვა ქვეყნების კლუბებიც მონაწილეობდნენ. ტურნირი ფორმატის მიხედვით მინი წყალბურთში ჩატარდა, ასპარეზობაში ზუკა სახელაშვილის მეგობრებიც გამოდიოდნენ. ნამდვილი სპორტის, აგერ რამდენი ხალხი მოდის, ახალგაზრდები, ყველას აქვს საშუალება მიიღოს მონაწილეობა. ამ ზუკასთაზე მონაწილეობს 8 გუნდი. ჩამოვიყვანეთ გუნდი ბელორუსიიდან. 6 წელია უკვე ტარდება, გარდამავალია ზუკასთასი. ჩვენთვის არის ძალიან დიდი სტიმული და ზოგადად ერთადერთი საშუალება, რომ ზუკას სახელი იყოს მარადიული ჩვენ მეგობრებისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის. რაც შეეხება 2012 წელს არის საკმაოდ ძლიერი შემადგენლობით არის ყველა გუნდი, რადგან უკვე თითქმის 1 წელია აქტიურად ეზრდებიან გუნდები ზუკასთასს. ჩამოყვანილი ყავს სტუმრად ბელორუსის ნაკრები, საკმაოდ ძლიერი ნაკრები. რა ვიცი, წარმატებას უსურვებ ყველას. უკვე 3 წლის განმავლობაში ეს ღონისძიება საერთაშორისო მასშტაბით ხორციელდება და ყავს ძალიან ბევრი სტუმრები. და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, ფედერაციას მხარდაჭერისთვის, რომ ჩვენს წყალბურთელებს და რა თქმა უნდა ვეტერან წყალბურთელებს და მოყვარულებს საშუალება ეძლევათ, რომ ზაფხულის ცხელ დღეებში ძალიან მწინვარე და ლამაზ ღონისძიებაში მიიღონ მონაწილეობა.